გუბით არის ეგაგი. გამარჯობა ხალხო. და იმ ჯგუფში წიწერება ადმინისტრატორს. როგორ ახართ? გამარჯობა. რომელი ესტეპშები შეიტანიქში გმიდები? როგორ ხართ შემოთმილებო და ტკმილებო? მეორე შეუერთე გაფუჭებული ვარ მო. ჩაიტო. ხო. ჩაიტო. იატრიალოს ვიო. ავატრიალო? ხო. ის რა ქვია? რაღაცა უნდა მეთქვა ხალხო თქვენთვის. სპალიერები უნდა დავახავახიოთ ხო? რა ჩამოვიხო? დავიწყოთ ნენელა. მოდი გიომადერი ახალგარე მესენი ჩაიტანედებია მანდა ის არის რა ქვია შედევი ამანათებთან დაკავშირებით ის არის აი ძღან მაღაზიაში ვიყავი და ერთი ქალი ამბობდა რომ ჩამშვილიშვილს დღეს დილით მოუტანესო ბოდიში მოგვიხადესო იმან მოგვიხადაო იმან კურიერმა ძალიან ბევრი შეკვეთებია უკვე და დროში ვარას სახში მომიტანესო? სახში მომიტანეს ხო. იცი რა არის ხა ხო? აი. იცი რა სიტყვი? ზოგს უნდა რომ სტრაფად მოუტანონ. კი გინდა რომ მოგიტანონ სტრაფად, მაგრამ ერთ მდგომარეობაში თუნდა შევიდეთ. მართალი არა ლანცხაზე გადადია კურიერებს ლანცხავი და წყევლიან. მე ვერ გამოვაცალ იგივე. გამოვაცლი, გამო. იგი და იგი დაალაგებინ. ხალხო, აი თქვენც თუ გაქვთ რომელიმეს გამოწერილი და ჯერ არ მოუტანეთ, არინებულოთ მოგივათ აუცილებლად. ადრე თუ გვიან მაინც მოგივათ. ფილოსოფიაო დიო. ოღონდ აბრასია. მაგრამ მეორე ფეიბერ შპალიერიც არის. მეორე იხოვალდი. ესა ზედა. უდა ის ეს რომაიც რჩება? არ დაჩება, ხევა, დან არის წველი აი. ბუშო კივი და რამბიო ჩავყარო შიგნიეს. სიხვა და ყრიცი დაბლა. სადაა ლა გიორგი? მაგიდას ინა დაალაფო ამისი საქა. მესაგავს რა ქვია. შპალიერი ხო უნდა იყოს ხალადი. ეს რა რაი ხალადია რა. ეს ნაკავში. ცვლილი ტილო თუნავა
ხო სველი იმით უნდა დავასვენო ჩიკატები რა ხო აქ? სათი ჩამოვიღოთ. სულთი ნუ თუ უნდა დაასრულო ისაკიო და სიაცა. აი მაგიდის იმას არ დავს ეს ისა შპანერი. მაგიდისი მას არ დავს. აი, ნამს. ასე სამარე. მოდი ის მოიტანე კიდე პარტი გამოიტანე რა თუ გვაქვს. თუ გვაქვს პარტი რა ვიცი. აი არ პარტი. დამცხავეთ. რატი გამიერე დაგაქეს არ შევა რა. მე მომი კილიატორი წაფერე მაგის დე. პატარა. რა მის სიკვდილი ვენტილატორია მე რა ვიცი, მოვა ხალხო. ნელებული ვენტილატორია იქ რა არის არც არაფერ შვება. მაგიდაზე დადევი და ამას გამოვთო და ამას ჩავაჭრო. ჯობია. დაიჭრე ჩიკავს. დადეკი. მოსწი ცოტას.
ის წაიღე ის იქით გადაიტან. ეს რა მეკუჩა. სამზე. აა. აა ეჯურია. ცეცავ. ეს აი წაიღე, აი წაიღე და იქ დადები ის. ეს მიუაწებოთ ასე გიოთ. მორა მოძია. შიგნია შპალიეთ ჩანტნეული და იმიტო. აი ეს ჯობია. ეს ჯობია. რომას მაგიდა აი ამ სტაზე და გამდა. ხმა კი იქნება ხალხო, მაგრამ რა უკეთა? ხმას ხომა სიკორს იმას ერთი მოიტან. ოცამას მოჭრილი აქ თავი? ვერაფერი. კი. მე ძალიან მოწუწა მომი. ნიშნავს, რომ იქით რა გამოჩნდება რამე. აქედან. ხო. რა გამოჩნდება რა სადაც? აი ეს უფრო ჩანს. რა მოვიდანო ჩაქუჩი? ჩაქუჩი მოვიდანო? აი მე რაღაცა შინელება ახალ ხო რა. ვერ ვაცით. სიმაგრა აქ მიკრული რო ვერა იმ შტალიერის ის ამ წელს. ამისი ხო იმ ლაიმის. ეს ისაავს და კი გაჩვენ. ეს დანა მომის. გამომიში და თითებით წავალ. როი რა გაიჭედე ამაში კაცო? თუ ჩამოვარდა ეს უკვე. მიდი ხელი ჩაკიდე მას წებოს წებოს. არა ვარ გულ აუ სამანდე ძირა აუ სამანდე ასე გიმენია თქვენ გამოვიდა დადე მაგიდას დედა ჩასახრეტია გიორგი მანდა არა ჩასახრეტი ჩასახრეტი
ნილი რო ეს ჩამხმარა. არის უბახსენი, მოძებნა. მოჭრილი ხონდა. თავი. ناشი ხომ მოჭერი მე მეგონა. სულდა ჭიდება. ოი მე დედა რა ხქნა. ხა თმა ვასხიტრიანად. არ მოდის. მოხსნა შეიძლება. მოდი დაიწავე ეს არ ჩამოვარდეს უბრალოდ რა. როი უნდა მიონკას მოხსნა უნდა ამ ეცა თქვა. ვერ მოხსნიო შიგნი არ ჩამაგრიო. შპალიერი არის შიგნით, ხო? და ვერ ესა კაფეი გიგე. ჩამხმარია ეს მე მგონი სულ. ოი მე ჩამომივარდება მე ხო ვიცი. მოთხოვე გიორგი თქვა. გიოთხოვე. მე და ის არ იჭრება. ჩამოვიდა. რა რა მოდის აი ჩამხმარია მგონი. მე რა მოდის რა ვიცი. და ჯანდაბა დაიტაკა. გამიკავ ერთი ამ ხელი ჩავკიდა. ილაკენია რკა. დაუყავი ეგაც სული სათხო. ცო პარკია ხომ თუ რა ამბავი. რომ გამოიღეთ ის გაგიგიათ ასეთი რაღაცა. არა გული გული მამის მოხსნა დაგჭირდება ჩვენ. ჰა ჩახმა თუ რა რეზინივით. ჰმ. რეზინივით გახდა თუ რა? ვიცი. აწები. ეს არ შეიძლება რომ მოაძრო. რა? ჩამოვარდა ეგად. მოდი ერთი როცა იქნება მაშინ მივაკრათ, მოიხსნება და რა უკნა. მეცადოთ რა ჩამოვა. ხო. მიდი მოაძრე ეგა. და მივაკრავთ მე რამენარია. ხოში ყო დამწნეული თქო და მოძრა ეგა თქო და. და მე ის არის, განაჩენს აღარ მოხსნი და იმაგას მივაკრავთ ეგრე. წებოს რო იყიდი ტკივო. მამას წებოთი ვიყიდ, იმას ვიცა. გიორგი ეს არვალი არ დახვარო, და სხვა რაღაცა მოიცი ძველი, არაფერი გვაქვს. რა? ფიზიკა. მოგდება ის მერე. არა მოდი და დაანები თავი. ეს რა ზიმუჭიდი ახლა თუ არ დაგჭირდებოდა დე? მე რა ვიცოდი დედა რომ დაგჭირდებოდა? რომ არ დაგჭირდებოდა? შენი თხელია ზემოდან არის. ზემოდან არის მომხმარი. ეს უბრალოდ აი ამას ზევით არ ეცლება. მე მეგონა სულ დაგჭირდება თქო მაშინ. გიორგი რამე წვეტიანი დანა მათხოვე და ჩაურჭობ დედა და წამოვა. ეს არ დაჩადის. რაღაცა იმას თქენი. ჩამოფრიდე ჩამო. ჯერა ქეთხარიდან ხო აღარ გვექნა და ეგ დაგოსველებია ეგეთი. რა კეთილი? აი ეს. ეს ძრება კარგად რა გინდა? კედელი დასველება უნდა რო აძვრეს. ამასაც მოძრება ესე იმის დანა უნდა ამაში და. არე მოძრებას უყურა არ აძვრება დე. რაც არ მოძრება მერე იმას არ დაეს. იო, დავა. რა მოგწედე და შენა? ა?
ხოიც რემონტი იმას მოითხოვს რა ქვია შრომას. რა არის ესეთი, რა იყო ესეთი მიწებებული ესა? და ისეთ ეძრებოდა. ხო. ისე კიძრებოდა და რო განხევა რო გიძვედეს არ ძვრება. ახლა ის დავასვენებთ დენი რო არის დედა. მე რა, მივა. ირგული ნაჭერი თუ დაასვენო იმით კი არა აქვს. ზეცა მოშიას. ა მე მეგონა ზედუნა მივასხათ კედელს. ეგრე მეგონა. მე რა ვიცი ამიხსენი ნორმალურად. ნორმალურად არ გიხსნი აპარატი. ეგრე გეთქვა რომ არ უნდა შევასხათ. მე მეგონა კედელს უნდა შევასხათ ვიდრითად. მეც მაგრამ უბირა მოლო დროს. თო დიდებულო რა იყო ესეთი წებოიანი არის წებოვანი რა ვიცი ეს თავიდან ძლივს გავაკარით და ახლა კი იმასაკნა რა ვიცი მიეწება რა ვიცი რა მოხდა? მეთქი რა მოხდა? კაცი, წადი შენ იქ, რაღაც იმახვევია. ოქი, აქ მე ვიყავი, შენ იყავი იქით. შენ წავდი აქით. დაასვენე ისა და იმას აქე. ამას მე ვიცა. გაჩერება უნდა იმოჩი. კიდევ ერთი ერთი. როგორ გაჩერება? ადში მომტანები. გოჩერე მე. ესეთი ტილოთი უნდა გააკეთო და მე კი მეგონა რომ უნდა მივასხატა თქვა. აი, რა ნაიშყალიერია რა. მეგავიც. უჯიშო. გაკურეთ ძლის გავაკარე.
მოვიტან. ძილოც მოვიტან. დრომიცკი შეიძლება მოვიტან. ა? შეიძლება ვიღა. რონ დრამ შეიძლება ხოდისაა ძრო. ვიზამ მე და გამოდი ხოში. შენ შეიძლება უკნას ხილი დაიცა. ეს ხარი განები თავ დავასვენებ ახლა. იმასავ ის ხო არის? აი ის არის. ცოტა ხანი იმას ქნას. მე რა ახლა სად გავაკეთე? ჰა? დაგბობა უნდა. სად გავაკეთე ახლა? აი ქით აი დაიწე რა დენ ჩამოსახევებია ვინ შეიძლება ესენი უნდა გამოვწიოთ ماشي და გამოწიე რა გამოწიო ესენი ერთი წუთით ხალხო თქვენ ასე დაგაყენოთ მარა რა ვიცი თუ რამეს დაინახოთ არ ვიცი ის არის შეგიძლიათ ეს ისეთი მაგრა არის მიწებული რომ ამას ვისცაც იგო. ო. იმაზე არ მიეწება ის ამერე. მაგაზე. კაგეს მიწე. ჰა? შენ რა დაეკარი მან და აღარაც ვერი. გამოიხა. დაიწყო ახლა თაურილობა. რა თაურილობა? თაურილობა არა ის აღარა არის. მიწევი ისევე მაგერი. აი მოდი დროს ხო ის ყველაფერი ხვრება. ეს გასაკეთებელია მერე იქით. ნახი ეგაცი და იტრიტა. რასაუბარ რა მაგრამ. ვერა, ე, რა კაკათი. მე უყურე ამას. ეთქლიზება. აწიე. აჰა. აჰა. ის ისინდარ. ო. დანა დადევი. გან დანაკინა რომ გამიყარე ხან ხო გვე იმაში რა ქვია გვერდში. უფ. მე იქნებოდა ტელევიზიის ცნობილი იუთუბერი ცნობილმა იუთუბერმა თავი დაიჭრა მე ახლა უხსენი მე ხახს ძალით რო არ გინდოდა ამას უყურე დედა ეხება როგორც ვიდი ვიდი კაია მანდეს როეს. აფსარეთ როა. ნუ ისე რომ შეწამოვაკდო. და. აჰა. ხილა გიორგი გზემოთ. და გადაჭირი და ისე ჩამოვაკდე. შეკა. რა თვილა ხევა? ასევით უნდა ვიფხოთ ორნი. აბა. რა ჩამხარში? მე ვიცი და ჩემმა ყომარმა ახლა. რა დედა? რა ჩამხარ? რა ჩამვა? მარა. ну вот она там.
ხმებ თუ შემიშვლე. ეს რა კარგად ძურება, ხა? არ არის ძალიან სინეს ტე? არი. აბა რა ვიცი არის მოდა. მე სირისტი აქ ვერ დავინახე. სირისტი კი არა სინეს ტე, რა სირისტი? სირისტიანა. მოგრუნდით მე დავინახეთ. ცოტა. მარა არ ჩანვარ, კაცო. მე მიხვეკეთე. როგორ მიყვარს ხოლმე ამის სხვა ხალხო? აი, ხურო ეხება. ყველა ფერი შიგნი აქვს ჩამტნეული გოგებს რა. ო რა. ესე შიგნი აქვს ჩამტნეული. დენის აჰა, კაც მოძურა. აბა. აი, ცოტაზე. აი, მე ჩამოხსენი გიორგი, არ ეცლება ეგრე და. უნდა ჩამოხსნათ ესენი სხვა გზა არ არის. და მე რა გაუკეთოთ იგივე? იგივე, ხო. გაუკეთოთ და მე გავკრასოთ ჯეი. მე დედა იაქ ვერ მომართები რა არის ესა. რა შიგნით აქ მოგ იმასაც მოქცეული ყველაფერი რა. შენი. არა. ეს შარვალი უნდა გავიხადო მე. დავისრებ იმის მეყრებაზე. აჰა. მოყვება. თქვილად თქვა, გაჭერი გიორგი, გაჭერი. არის მასაშრება, არის ჭრება, მოყვება მაინც. გაჭერი, მარა გამოყვა. შიგნი ქონია ჩამტნეული და. ო.
საქაურობა კაი მოსაგუებია. ეს ხომ არა, ეს იმას აშვება, ეს რჩება მე. ეს წითელი ფენა. წითელი რჩება. წითელიც გაჭედი, დედა. შპატელები აღარ აღვაპიოვი. Hm? Шпатели. Шпатели? Рагида? Ай, шпасаш шпаклиси. Имитивиза. Шпателеби. О. Арвиц, равиц, вегар виповин. Патер шпателеби, дидебия. Патерим сагаджендо мошта. Ме равиц. აი მოჭედი, მაგრამ აიც შვება, აიც მოაქვს. ეს საიდან არის ეს ტვერი? ჰმ? ტვერი, ტვერი აქ არის, სპანიელის ქვეშ. ტვერი იქნება, რა იქნება? ჩამეყარა პიჩი, გადავყლაპენ ტვერი. მაინც მოყვება. ო სერიოზულ დასაბანი ვარ დღეს. საიდმეს წამოღება მიდოდა რა არის ხო? რა სიკვდილი ხარ ასეთ? არა ჩაიფიშო. ნუ შეგნით გონია მოწდეული ისინი. მოყოლებული. შპალიები. გამაგრძელებელი რაღაცა იყოს. შეუერთებდი ამას. მაგას და აი. მე. გამუდავს სიცხის სიცხე. ო. აუ ის რა გავაკეთე თორემ მოიწურა. რა უნდა გავაკეთო რა? დაწებიდი რა. დო. ძრება რა. ვერ ვახსენებ შეიძლება. ფოქჭი, წერი მეხრება პირში. პიღიაროდ გავარ და. მოძრა. მოძრა, მოძრა, ძრება. მოი მე ამას უყურე. დედა. ხო. ჯორტი ჟიგნიდა, რაც. რა გავაკეთო ძრება და რა უკრა ეხლა? მო. იმას ისე რატომ მოაჭრეთ? რა ხ
რა ქნა, გამაკეთო ახლა. რომართალი დაწებებული ისე გავაკე. ოღონდ და დავმახსოვროთ რომ რა დავიმახსოვროთ ახლა რომელი რომელზე იყო? მე რა ვიცი. აა იმასაც ძრება. აი ახლა მიდი იქანა და ჩამოჭერი. აქეთ ეს აღარ მოაძრო. ხელი ჩაკიდე და ისექენი გიო. ნელა, ნელა ხელი ჩაკიდე. აღარ მოაძრო ეგა. აი ეგრე. ო ეგრე. ესა ჩამოაგდوار დაგცეთ ხალხო თქვენ თავში. მოხსენი ეგ ისა ვაფშე ფული. რა? ეგ ისინი უნდა მოხსნათ, მაგრამ არ იყუდებია. ნისენ უნდა მოხსნა ვიცი. ხომ ჩამოიხალ ბოლომდე? რა ხო? იქა? სადა? აი, კიდეზე რატო არის? ესეთ მოსა ხელია ვიცი. ნისეთ არ გაფხვს აფრა, ესიც არ მოძ. აი თუ არა ისინეს დე აქა. მან გამოშპაკლა უფაგუ. უნდა გამოშრეს მეტი გზა. ო. ერთი ერთი ცალი უნდა მოიტანო და ცადო. გაიხიხება, გაიგარი უნდა გავაფრიო თქვი. აი დედა. სინესტე. რა? სინესტე. ო, ეგ ვიცი სინესტე იქნება. არ იქნება. ეს როგორი ხა? აი ხის მე. ჩამოტრიტე მარა ისენით მოყვა. ეგრეთია გამაგრებ. იმასა. თვითა რამდენი არიან ხმესო? სადე. მოდი ამას ჩამოხედე რამდენი არიან აქ. სინესტემროიც. ნუ მოდი ხარ. სინესტემროიც. ნუ გაშინია რა სიში. აი უღონე. ეს ეები არიან რა ქვია ამას. რა ჯანდაბა რა ქვია დამავით. ამას პატრი არ უნდა. ა უნდა. ჩვენ ვერ გავუსვათ. უბრალოდ არ გავუსვათ რა არის შპაკი. შპაკის კიდვა წვიდა. ო. რო ჩამოვხედეთ ესე ყوار იქნება უშო. კი გამოშლება ეს მაგრამ. უკაცრავად ხალხო თქვენ იმას აქეთ. ძენი რა ქვია მოგარტით. აა ეს რა რო არის ეს რა რაია თუნა იმას აქ ჩამოვახი მოხსნა შეიძლება თქვა იმის უთხარით და რასი არა მოხსნა აბა ვინ გამოხსნა თქვენ დალუქე სარიყოცკაცკია. ვის ინკასატორია ვიცი? დამირეკეთო და მოხსნიო და სადამაგ ნუმერი.
დედა, გადადი შენ იქით. დაიწყე. იქით იმას ხო დედა, მომაცად, მომაცად. ერთი აი კედელის თავი უნდა ისა. მომცლა უნდა ამას. რა იყო ის რომ არ მომაცანო რა მე? მერე რომ მოიხსნება რა რამივად მივაკრა მოიაქ. მე რა აჰა, ამას მოყოლივი, მოყოლივი. ეგ არა უშობს ეგენი ეგ არა მიძლია. აი, რატო მოაყოლა გამაგებული თქვენ მე? გარედან უნდა იქნა. აჰა, უყურე, ახაც ვარდება და რა ვქნა. აჰა, უყურე, აჰა, აი უყურე. ჩამოვარდა. ხო. აუ. რო არ დამიჯერებს ეგ იმანიც. მე ვთქვი რომ მოხსნათ ხო? უთხარ. აჰა, ესეც მოძრა. რა მოძრა? ეს. აუ. აჰა, იქაც. ისიც მოძრება ეხლა თლიანად. მომიყვ, მომიგზა. ესეც მოსახსნელია, გონი თუ არ უნდა ამას მოხსნა. უხნას. გასკავს ხალხო მოხალ. აბა რა ზავს ახაურობა თქვენ ვერ წარმოგიდგენთ. ჰეი ماشي ისი გამოვიდე რომ არ მოვაწრე. გამოვიდრა. ამაში ისი გამოვიდე რომ არ მოძრა. ო ეგ იყოს. აღარ მაგ მანდაც მოვა. ეს არ უნდა მოხსნა? მოვაწარო ის. შეუხერო ისე კი ვარდები და რა ხარ ესეთი მიწერებული. შეიძლება გადავიდე ახლა. ის მოვაწარო. მოხსნა ისა დედა. მოწოლე ბროკო. ბრალო გიტო ისიც მოწრება. ტრება და. აჰა. როი მეტი და ხბითო. მოყვება. მოყვება ხო? ხო. ძალიან არის მიწებული. გაშრობა უნდა. ნელა ტრილა ტრილა გიო. დაიცა იგიცა ჩამოაგდო მაგას მოაწვევი მაგ ჭკა. დაიჭერი რა ოხროდის ის ახა. ისეც არ ჩამოყვეს ხალო. რა? ეს ის არა ხია. აი ესა. არა, არის. არა, კაცო იგრას სამო. აი, იმე. ჩამოვარდა? ვარდება ესეთ მოყვა. მოყვეს რა უკუთ ახლა რა ვქნავე? მივაკრავდა იქ. მივაკრავდა მე გავუკეთებ იმ გავკარგავ. ჩამოგვიჯეთ ყველაფერი და მასალა არა გვაქვს. აკლი უნდა ახლა მაგას მო. ჰო.
მოიცადე არ უნდა მივაკრათ არიკა, რომ ვეღარ მოვაცალოთ მე. შპატლი უნდა. ახშენი ჭირად შევიჭე. ახლა მაქციოს დამორთვა უნდა და გამოწევა. ხო. ეგენი გამოყარე გიორგი და მივწიოთ გამოგდი ახლა მანდმე. ну и кац მივიდე და იქაც მოხსნა ბარე. ო. და ისეთ უნდა მოხსნათ. დაინახე რა სკავსა ქაო. აი მე. აი ჩამოგახსნევინა და რა სკავს უყურე. მასალა არ არის მოტანილი. და ისე ხო არ იქნება. ხახო მოიცა და შემჩნი უთესა სასკავს უყურე ამას. მე თვითონ ნიშნება ვიარიეს. გამოქვაბულში მგონია თავი. ესენ გამო გატანა გინდოდა გიორგი აიქანო. მაგრამ სადღა დავალაგო ახლა მართლა ისიც. რა გავაკეთოთ ზეცენი სადღა დავალაგო? ყველაფერს ხო არ ავყრით არა? ეცი ცოტა ხანი გიორგი ერთი წუთი ამოვისო თქვენთი. რა გავაკეთო ვარმიც დოჭდე. მიეკრობა, ვარეკრობა ეგაც. მერე ის უნდა. წება უნდა. რომ მივაწებო. ახლა მე ამას სილიკონს იქნება რამე ჩავარდო და წამოვიდა შიგნი თხელია და იქნება მიეკროს სილიკონით დედი. ჰა? ახლა გავისვენო. ფასკოს. ეგ გაზი სისიც მოსახს. ცოტა ხანი იყოს აქ. არაფერი არ უშავს. იმას ავქნათ რა ქვია. ის გაშპაკლა უნდა. დასნო უნდა. ბატონს. აი. იქნება გამოშდეს, ესენც აღარ უნდა მივიდოთ. მაგრამ სად წავიღოთ ამდენი რაღაცა ხო? გადავიდიდი. სად დავალაგოთ ვეღარო. ეგენი გაგ საწავიღო აპა მართლა საწავიღო. ესენი ხო რაღაცნაირად რა ისინი სადღა უნდა წავიღოთ, სადრა უნდა წავიღოთ ხაპო. გადავყაროთ უნდა ალბათ ყველაფერი. მიდგა და გამოშრება, მიდგმული რა, გამოშრება. აი ესე ჰაერმა უნდა გაუაროს დედა. რო არ გამოშრეს, რა გამოაშროს რო მიდგა. ჰაერი არ ექნება ესეთ. ჩემოძრა და რა ჩემი ბრალია ხო რა მოკავა. რა ჩემი ბრალია ხო რა ჩემი ბრალია რა გავა. უნდა მოხსნათ თქო რო უთხარი. მოხსნათ და ისე უნდა დავაკეთო. არის. შეგვიიღო ჩანჩა. არ დაიჯერა. ჩაჭედილი ის. ხო. შპალერი. შიგნი ქონია შპალერი გაკეთებული და მე ესა ქონია გაკეთებული და მე არ გამიჯერე. შპალერზე იყო ის მიკური. ხო. და შპალერი რო აიხევა თავისთავად ეხლა ლოგიკურად უნდა ლოგიკური დასკვნა გამოიტანე. ხო. შპალერზე რო ის მიკრულია, იმას რო აახერ, ისიც ხომ მოძრება. შეძოთ ამ წელს დავლაგდებით ჩვენ. ის. დავლაგდებით და დავლაგდებით მას. ამე მე შუკი უნდა და ჩატენო და გადაყარო. უნდა და. ისე ახალი რო გაგუკეთებინა ამ ეს უკეთესი იქნებოდა ახალი ისი. ფრანამაზი იქნებოდა. ო გაგუკეთებია მე მოვიდეს ეთილეჩი მოძრა მაინც და რაზე. რაზეა ხო და ჯობია რომ ახალი მიგვეკეთა და უფრო ლამაზი იქნებოდა ბარე მიმასა თუ ვაკეთე. ნო რაღან ახალს აკეთებ გააკეთე ახალი. იქ ხო ვაკეთებ. აკეთ რას უნდა? შვალეს თუ იმას. არ ვიცი რა, შეიძლება გვეყოფა, მე რა ვიცი, არ ვიცი. შეიძლება მეც არ ვიცი. სადარი მომიდეს, აბა ქვას რა. ერთი ცოცხლის. ცოცხი მინდა, სადარი ცოცხი. ცოცხი გარე. მაგრამ რა ნე?
კაკრას ამას დააზომებდი და ამის ზომებზე მოჭრიდი. ხო, მაგეთ დააზომებდი, ხო. არა, კარგი აზრი მომივიდა მე. აი უყურე, იმდენად არის ის არ ხო დაწებებული, ხელი ეწებება. ისე ჩვენ ეს მაგიდა ხო არ ჩაგვეტანი, გაგვეტანი ცოტა ხანი. და იგი არა მაგიდა. საწავიღო ესე, სადავარი. აი, გიწრო არ არის და დაბოხებული არ არის ერთ უნდა. მე მიიწევ შეკარო, მიიწიოთ ესე და გავა. და ესე მსხავათიოთ ახლა ის შუაში რა მოვად, რაც მოვაცარო იმას, თუმცა. ეგა. და შუაში. აი, ახალ მინდა ესა თქო და არ მომიხსნის. რატო არ მოხსნეს? გამაგებინეთ. აბავი, ვინ უნდა მოხსნათ? იმ კაცმა თორ თქვა რომ თქვენ არ უნდა მოხსნათ. აბავი, ვინ უნდა მოხსნას? ესენი არ ახსნიან და. აბა რისთვის დაგიგელუკეს თუ არ მოხსნეს კაცო? გადავირიე რა უბედურება რა. ა ანერაკენი გიო. კი მარა ეს არ უნდა ჩვენ ვერ ვინ დამხსნას? არა დედე გამოყავი ჩვენ ვარაო. ვინ დამხსნას? როარ მანამ არი ყიდი თუ არ უნდა მოიხსნას? მანამ არი ყიდითო? ხო, რა ვიცი. მე რაღა მივაკრათა თქვა. იმ კაცმა თქვა რომ რო დავიჭე მაგას, იმ კაცმა თქვა რომ. ნა იმ კაცატოვა. ხო, მე მოგიხსნი. ხო, მე მოგიხსნი, როცა იყო შენაო. აი იმას ხალხო, იმაზე ვიძახი, აი კალონკაზე. გამარჯობა, გენაცვალე, როგორ აბძანდები, დედა? რა არის მუშმაგა, მე არ მიყვარს. კაფები ცივა. კაფები ცივის. ჩამოვარდა. ის არის რა ქვია. შიგნი ქონია კაფები, ხალი გაკეთებული, შვიმი, შპალე. მე ვიცახი რომ ესენ მოხსნათ და ბარემ ნახარ ვაკეთებ თახლებს გავუკეთეთ ამ ზომებზე მოვჭრით. ო, შენ მოჭრი? ჯობია. მოჭრი შენა ბედა, მოჭრი სოპარასიდა. ერთი ეს ჩამოფეკ 5-2 და დაიკო ძალი ეს ჩამოსაფხეკია. ჩამოფხეკა, ჩამოფხეკა მაცად ერთ მოვიდე. მომეც მე შეჭო, მე თან დამჯდები და შეჭო. მუშმარა არის, ხო? ხო. ანუ ეს მუშმარა. მოიჭადე და წყალი მომე და აგეხუწე დავი. დაიგე. რა წავიდე დედა დაყვა. მე ესეც მოსახსნელი. მოსახსნელია ესეც ჩამოსაღებია ხო? დაიცო ჯერი იყოს კაცო რომ და ისე ცოტა ლია იყოს ცოტა ხანი იმას უძად და მე ჩალოს. ყველაფერი გასატანი გვაქვს ესენი მე ვიწყებ. ახანა გამოზიდეთ რაღა ყოლა ახანა დაალაგეთ ეგენი და მე ეგენი გავუკავოთ. და ეხლა გამოგცავთ და მეორეს ჩავთვა მეორე ნაწილს. ოკეი. მე არაფერი. ის თვითონ გაიგიშა დროზე გადაყენებული და იმით.